ვერ მინისტრს უნდა ეცოდეს. აი, ალა ვერ ბატონ მინისტრს. აი, შეხედეთ ხო, რაღაც საშინელება არის და ესე იგი, ერთი ეს ფრინველი ანხილს ნებისმიერ ხილს ანადგურებენ 15 წუთში თურმე სუმთლიანად ჯამე და მოსავალს ვერ ასრებს ხალხი აღებას, ესო ზედა მხარეა, მთიანი მხარეა და სასაფო დაიწყეს, ჯერი კარაა დამწიფებული, ყურძენი უკვე ყურძენი. ჟავეს, მზავეს წურავენ უკვე. აგე, აი ბატონი, სასო მოგიყვებათ, რაც ხდება ბაზალეთის ხეობაში, არაგვის პირში და ეს აი მონაგონი არის ფაროსანაზე, შეხედეთ, გამოხრული არის თლიანად ფსხალი და აი ეს ფრინველი აჩვენეთ ეთი, აი ბადოსოს ოდნა, აი მასე, აი მასე აჩვენეთ და დაახლოვეთ ძალიან ხო. ესე იგი თითქოს აი ეს არის რეჟისორ მაჩვენოს, არა საშილა დიდი ისა ფრინველი. აი კრაზანა თითქოს, მაგრამ ჩვეულებრივად 4 კრაზანის ხელა. ხო, რაღაცას მცენა ეს. მაგრამ ეს ამბობე, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ეს ხელოვნურად შემოყვანილია ფაროსანას წინააღმდეგ. ფაროსანა ამან განადგურა. მაგრამ ეხლა ფაროსანა აღარ აქვს შესაძლებელი. და მიადგა ეხლა ხილს, აი. სუ გადაჭამა ყველა. სუ აი ნახეთ, აი ვაში როგორ არის. ისე პაკურატორს გამოწეს. აი თეთრი, აი ესე აჩვენეთ და გააჩერეთ, გააჩერეთ. აჩვენეთ რა, დაახლოებით, აი შეხედეთ როგორ არის გამოხრული. ვაშლი მსხალი. ეხლა მიადგა ყურძენს, ეხლა მიადგა ყურძენს და კატასტროფული მდგომარეობაა.